Gausiram, me piradat Armina Haus, Arastros, Rodesats, Sopelchi, Uriatas, Metiadamiani, Ogamus, Ulisha Kodraze. Visas Gard Sashuanaba, Shelbanahot, Facebook, Zay, Kadrebide Televisit, Ta S. Zalian Beuramis Nishnos, Zalian Beuramis Nishnos, Twilishi, Asiata Sigatsi, Orasiata Sigatsi, Super Aramis Arukis Home, Gamus Ulikuchashi. Demonstrația ze magram rodesats praktikulat telisopeli gamodis da telisopeli ert mushtat ari shekruli da dazleulia mtavari shishi es ukve zalyan bevr ameze metqvelobs da es aris damsakhureba zalyan bevri chveni tanamokhalakis chveni tanakhalakelis chveni rayonelis imtov rom ukve mesame tvea sakartvelos qvela sopelshi ქართული ოცნების აქტივისტები, მხარდამჭერები, საზოგადო მოღვაწეები, მსახიობები, სპორტსმენები დღედაღამე დადიან ხალხთან შეხვედრები აქვთ და ამას ერთადერთი მიზანი აქვს, რომ ამ ადამიანებმა თანადგომა და გვერდშიდგომა დაინახონ და იქნონ და ეს შედეგს იძლევა და შედეგს აჩვენებს. იცით რომ ხვალისთვის დაგეგმილი იყო კახეთში დიდი შეხვედრა ქართული ოცნების, მაგრამ გადავდეთ ეს შეხვედრა განვითარებული მოვლენების გამო, იმ ტრაგედიის გამო, რაც დატრიალდა და ჯერ კიდევ ის დღეებია, როდესაც უნდა მიუსამძიმროთ გარდაცვლილთა ოჯახებს, აუნაზაურებელი დანაკლისი და ვისურვოთ, რომ ასეთი დანაკლისი იყოს, რაც შეიძლება იშვიათ. Არის პროფესიები, რომელსაც თან ახლავს ასეთი რისკები და ბოლომდე დაზღვეული შეარაღებული ადამიანი ვერ იქნება, რომელიც ქვეყანას იცავს, სამშობლოს იცავს, მაგრამ მინდა ვისურვო, რომ ყავდეს უკეთესი ხელისუფლება, უკეთესი ხელმძღვანელები, უკეთესი პოლიტიკოსები, რომლებიც აქამდე საქმეს არ მიიყვანენ ხოლმე. სოფლის პრობლემები პირდაპირ აისახება ქალაქის პრობლემებზე. ძალიან ბევრი თვალსაზრისი სოფლად უმუშევარი ხალხის, ვისაც უცხოეთში აქვს გაქსაქცევი, უცხოეთში გარბის, ვისაც არა ქალაქში მოდის, ქალაქში მოდის, ქალაქში უმუშევრობა მატულობს, პრობლემები მატულობს, სოციალური პრობლემები იზრდება და ბუნებრივია, რომ ეს საერთო პრობლემაა. ახალი შენებობა იწყება, ეს ორი დღის უკან. არა, ორი დღის უკან დაადეს. უცხო სამი მანქანა რო გადაორდა, იმის მერე დაალაგეს. ჩარნილი არის ამაში. რამე მანქანები ვარდებოდა და ანალოგიური სიტუაცია შევეხოთ, რომ დავით იქით. ასე.